ეგ ისტორია მიყვარს ყველაზე მაგრა. რიოში ვართ ოლიმპიადაზე რა და ფეხბურთის, ანუ კორპუსები ხო არის ოლიმპიური სოფელია და სტადიონი არის ჩვენ წინ. ან ერთ-ერთი სტადიონი. და ეს გამომთველი რუბილნიკი არის ჩვენ სოფიში. სამედიცინოში ხო და ვიღაცები რო თამაშობენ ხოლმე ხა ჩვენს ხო მოგვინდება ფეხბურთი ხა თან ტალახაძე ისე ცოტა ვინც გვიან გამოდის ხა ტალახაძე ფეხბურთ თამაშობს. ეს მორცხვალა ესენი ფეხბურთელები არიან ხა და ასანიძე, კვირკველიან, მოზო ყველა თამაშობდით რა და გადავიხედები აუ ამათ ეხლა გამოურთავდით შუქსა და სიმნელეში ხო არის და წავიდოდი ავანთებდით, წავიდა მურცხვალა ანთე ჩავიდოდით, გავიღო თამაშობდით და სერიოზულ გუნდებს ხა იქ ხორვატებს მოუგეთ, მოკრივეებს მოუგეთ, იტალიელებს, წყალბურთელებს, რა ვიცი ვინც მოდიოდა გუნდი მაზიანზე, წადი მაკდონალდსი მოიტანე, წადი რაღაცა ჩურჩხელა მოიტანე და ახლა არ მინდა ხა რეკლამური ნაყინზე რაღაცა თამაშობდით ხო და ბიჭო ბოლო დღეებია რა, ფაქტობრივად ბოლოს დღეები მოვდივარ და ჩავედით, აღარ არის სოფელი იცლება რა, ხო იცი შეჯიბრი რომ ყველა მიფრინა და ვერ გავაკეთეთ გუნდა ამ თამაშების პერიოდში ეს ხო გალიაში ვართ რა, ეს სეტკაშია ჩვეულებრივი შემოღობილია სტადიონი. ყოველთვის იყვნენ ესე წყნარი ახალგაზრდა ბიჭები რა, ფეხშველები, ერთნაირი ფორმაში ვალანტიორები, რომლებიც იქ ალაგებდნენ ამ რაღაცა დააგდა ეს ვალანტიორები ალაგებდნენ, მაგრამ ძალიან ისეთი იყვნენ ფეხშველები დადიოდნენ ესე მოწყენილი და ფეხბურთი რო იწყებოდა გარშემო იყვნენ სულა. მე ხა არ ვიცი ვინა მე ვალანტიორი ვარ დავუწყებ რა პროფესიის. ხო და ბრავა ეხა 7 ვართ, არ 8 ვარ და 7-7-ზე გამოდა ერთი ყავს მურწყვალაძე დამჭა ცალკე. აი ყველაზე მაგრად თამაში, მაგრამ მეუნე წადი მეთქი, ეხა მოძებნე მეთქი ისა. ფეხბურთი მოვაგრე და აგე ბიჭო აქ არ არიანო, არა ამათ მოვიყვანო რა. ხო და ფუტბოლ, აი ზუსტად პირველ მერცხალში რო არის, აი ბრიტანელებს რო მიადგებიან და როგორც კი მამან ფუტბოლ რაღაც ესე გადახედა, აი ეს გადახედვა არ მომეწონა. ხო და ეს ხო მივეცი. ერთი მყავდა ნორმალურად დავიტოვე და დავრჩი და ბებრები რა, ყველაზე ახალგაზრდა ტალახაძე მყავდა. ეს მურცხვალა მივეცით, ესენი შემოლაგდე ფეხშველები რა თქმა უნდა, აი ესეთი რაღაც ესე გააკეთეს რაღაც გაიწელენ და აი როგორ შენ არ გინახია ბურთი არ გვინახია. რო ააგდეს თავით იმით რაღაცა. თურმე ფლამენგოს გუნდი ახალგაზრდებში მსოფლიო რაღაცა თასების მფლობელი პლიაჟის ფეხბურთის ჩემპიონები არის, მაგრამ უდისციპლინუები დისკოთეკაზე დათრო და დასჯილები ყავთ, ალაგებიდებენ ოლიმპიურ სოფელს. ბოლოს აი ძალით წავიქეცე, ტალახაძე დავარტყე პენალტი 10-1 მოგვიგეს. მურცხვალა კიდე ხამ დავმარხე იქა მოედანზე. შენ შემხარი შენ კარებში მაინც გაგეტანა გოლი მე. აი ეგეთი ისა და მერე სურათი გადავი მაგ იმ დღეს ავომივიგდო სადღაც ეს სურათი ვიღაცა ჩამიგდო. აი რა არის რომ